ექიმებზე ხო, ერთი კაი ამბავი გამახსენდა, ესე იგი ანეკდოტია? კი, ანეკდოტია. დავიჯერ რომ ქიზიხში არაფერი გაგიგია ექიმებთან დაკავშირებით. რო ვიფიქრო. ჯერ ეგ მოყევი და მერე თან გაგახსენდება. ერთი ციგანი, მოკლედ ციგანი ქალი არის და შვიდი შვილი ყავს რა და მერვეზე არის ორსულად და ეს შვიდი ბავშვი ისეთი საზიზღარი ბავშვები ყავს, აი ქურდბაცაცები, გაუბედურებულები, გათახსირებულები, მოკლედ ბავშვების გარდა ყველაფრები არიან და ექიმთან წავა ეს საწყალი ციგანი და ეტყვის რომ აღარ მინდაო ეს მერვე ბავშვი გეხვეწებიო და აბორტი გამიკეთეთო რა და ეს ექიმი ეუბნება რომ არაო არ გინდაო იქნებაო ეს დანარჩენები რომ ცუდები არიან ამან გაამართლოსო და კარგი გამოვიდესო გააჩინეო რა ნუ გაიკეთ არაო რას ლაპარაკობ ესეც ეგეთი იქნებაო და რა იციო შენო და რას ამბობ საღამოს ვანაში რომ შედივარ ხელს აყუფს და საპონს ამპარავს რო. საპონს მაპარავს. საპონს იქიდანვე ქურდბაცაცა. თავიდანვე ქურდბაცაცა იყო არა.